თბილისში კი მთაწმინდელობა აღნიშნეს. დილიდან დედაქალაქის ძირძველ უბანში გალაქტიონ ტაბიძის ქუჩა გადაიკეტა. მთაწმინდის რაიონის მაცხოვრებლები მაჟორიტარი დეპუტატის არჩილ გეგინავას ინიციატივით უბნის დღესასწაულს უკვე წლებია ზეიმობენ. ქუჩაში მწვადი შეიწვა, იმ დღერეს ქართული ესტრადის ვარსკვლავებმა მოეწყო კონკურსებიც. დღესვე ფოტოკონკურსში გამარჯვებულები გამოავლინეს. აღსანიშნავია, ამ კონკურსს ესწრებოდა დღეს თბილისის მერიც. კარგი ტრადიცია დაგვიდრდა ყოველ წელს მთაწმინდელები, ამ შემთხვევაში მთაწმინდა შეგულისხმება სოლო მთაწმინდა და ვერა. ის რაც ტრადიციულად ცნობილია ქალაქის ძველ, ასე ვთქვათ, ძველი თბილისის ყველაზე, ასე ვთქვათ, ყოველი ნაცვლ, სადაც მეც გავიზარდე და დღემდე ვცხოვრობ და ჩემთვის ყველაზე საყვარელ უბანს წარმოადგენს, ბუნებრივია. ეს კაი ტრადიცია. ვფიქრობ, ზეიმი შედგა, ხალხს უხარია, ერთმანეთი ნახეს. დავუმასპინძლდით როგორც შევძელით ისე, მთავარი არის რომ მთელი გულით და სულით დავპატიჟეთ ყველა, ყველა გულით და სულით უმასპინძლდა და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი შეხვედრა გამოვიდა და ყველა არის ძალიან კმაყოფილი.